კოსოვოს თამაში ზუსტად იმისთვის გვჭირდებოდა, რომ აი ამ თამაშებისთვის მოსულიყავით მოტივირებული, რაც ალბათ ბიჭებმა შევძელით. ძალიან მნიშვნელოვანი თამაშია წვრილიდან გამომდინარე, წვრილს რო ჩავხედოთ, ჩვენ არ გვაქვს იმის უფლება, რომ მოდუნების საშუალება მოგვცეს. მართალია გასაგებია ჯგუფის აუთსაიდერს ვეთამაშებით, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს ჩვენთვის. თუ გავაკეთებთ იმას, რასაც ჩვენ ეს 5 დღეა ვამუშავებთ და რისი მიღწევაც გვინდა, მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ სახლში სამ ქულას ავიღებთ. ბულგარეთი არაა ეხა ნამდვილად ხელწამოსაკრავი გუნდი. პირიქით ნორმალური გუნდი არის და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ სასურველ შედეგს მივაღწიოთ ხვალინდელ თამაშში და შემდეგ უკვე ოთხ რიცხვში იქ გასვლაზე. გულშემატკივარს ვპირდები, რომ ძალიან გავახარებთ ჩვენი თამაშის ხარისხითაც და რა თქმა უნდა მოგებით რა და ყველას ვთხოვ, რომ მაქსიმალურად მოვიდნენ და გულშემატკივრონ.